საქართველოს სამეფო საზოგადოების ეგიპტთან თაოსნობით ტარდება საქართველოს ბავშვთა და ახალგაზრდული საკულტო კოლექტივების მეექვსე ეროვნული კონკურსის მეორე ტური და ამიტომაც ხართ მოწვეულები დღეს აქ. შეგახსენებთ და მოგითხრობთ ჩვენი მხარდამჭერების შესახებ, ესენი არიან, შეგიძლიათ ნახოთ ბანერზე. ზეპირად არ ვიცი და ვერ დავახსოვრე, ამიტომ მომთხოვთ ზეპირად თქვა საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, თბილისის მერია, სახელმწიფო კონსერვატორია, ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი, ფონდი ქართული გალობა, სახელმწიფო უნივერსიტეტი და ასე შემდეგ. მოკლედ, თუკი ვინმე მუსიკალურ სფეროში და საკულტო სფეროსთან თანამშრომლობს და უყვარს უმღერია ოდესმე, ყველა ამ კონკურსის მხარდამჭერია და პირველ რიგში კონკურსი არის იმისთვის, რომ ბავშვები იყვნენ ბედნიერები ერთმანეთის მოსმენით, ურთიერთ გაცვლით და უბრალოდ ეს ყველაფერი მათთვის ტარდება. მე წარმოგიდგენთ ჩვენს კომპეტენტურ ჟიურის, საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრიდან, ესენი არიან ეთნომუსიკოლოგები, ქალბატონები ნანა ვალიშვილი, ვივესალმო, ნუნუკაშველიძე და თია კასაბაძე. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ 3 საათზე დავიწყოთ პირველი ბლოკი, ამიტომ გავიმეორებდი, რომ მობილური ტელეფონები აუცილებლად უნდა იყოს გადაყვანილი სიჩუმისები მზე, ყოველ მიზეზ გარეშე, რომ ერთმანეთს ხელი არ შეუშალოთ, დარბაში უნდა დავიცვათ სიჩუმე და ერთმანეთი გავამხდეროთ ყოველდან ყოველ. მეტი არ ვიცი. დიდი მადლობა. ახლა მინდა პირველ რიგში სცენაზე მოვიწვიო ახმეტის სამუსიკო სკოლის ფოლკლორის განყოფილების გუნდი, ქალბატონ მერი ოტიაშვილის ხელმძღვანელობით. Арічка, не дамо.
დამზადდით და ჩუმად დავდოთ სასავალია. სენაზე ხო ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სახელოვნებო სკოლების გაერთიანების შემოქმედებით ჯგუფის ფოკო ანსამბლს ჩეგეთა. გამზალი გოჩაქირი.
მიცი კიდე